თანამდებობისთვის შეუფერებლები ძალიან რბილად, ასე შეიძლება ვუწოდოთ იმ პოლიციელებს, რომელთა ქუჩაში ჩხუბით შემთხვევით ტაბულას ჟურნალისტებმა გადაიღეს. ეს ვიდეოკადრები დღეს სოციალურ ქსელში ყველაზე პოპულარული იყო და ყველაზე მეტი მნახველი ყავდა. მთვრალი პოლიციელების დაშოშმინება ადგილზე მისულმა პატრულმაც ვერ შეძლო. პატრულის ნაცვლად ისინი დღეს სამინისტრომ დასაჯა. ეგრეთ წოდებული პახმელია იმაზე მძიმე აღმოჩნდა, ვიდრე ამას თავად პოლიციელები წარმოედგენდნენ. ნათია თოიძე გვერდთობა პირდაპირ ეთერში. ნათია, დღის ბოლოს ეს პოლიციელები სამსახურიდან დაითხოვეს, რა ხდებოდა მანამდე? ანუ მთელი დღის განმავლობაში კეთდებოდა განცხადებები მომხდართან დაკავშირებით. ერთ რამეში ყველათან ხვდებოდა, რომ ის, რაც სანაპიროზე მოხდა პოლიციელების მონაწილეობით, თვითთავად ფაქტი არის დასაგმობი. მაგალითად, ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებდნენ, რომ საქმე სასწრაფოდ უნდა ყოფილიყო შესწავლილი, გამოძიებული და დამნაშავეები დაჟილები. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა კი მომხდარი პირდაპირ შეაფასეს ქვეყნის წარსულში დაბრუნებათ. არაფხიზელ მდგომარეობაში მყოფი მამაკაცები, რომლებიც ერთმანეთს ურტყავენ და აგინებენ, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები აღმოჩნდნენ. ჩხუბში პოლიციის მაიორი რევაზ კაკალაშვილი, გივი გამეზარდაშვილი, დავით კანდელაკი და ირაკლი დარახველიძე მონაწილეობენ. კადრები მტკვრის მარჯვენა სანაპიროზე ტაბულას ჟურნალისტმა გადაიღო. ჩვენ გვაქვს მეგობრული საუბარი. რა გინდა ზედმეტი შარდა დადო. ძალიან მიხედეთ მოსახლეს. ეს განმუხტოთ. რამდენიმე წუთში შემთხვევის ადგილზე სამინისტროს სხვა თანამშრომლები და საპატრულო პოლიციის ეკიპაჟები მივიდნენ. გავრცელებულ ვიდეო მასალაში ჩანს, რომ ჩხუბის მონაწილეებს პატრულის თანამშრომლებმა პირადობის დამადასტურებელი და სამსახურის მოწმობები მოსთხოვეს. თუმცა კადრებში არ ჩანს, რა რეაგირება მოჰყვა პატრულის მხრიდან მათი თანამშრომლების მიერ წესრიგის დარღვევას. ვიდეო მასალაში მხოლოდ ის ჩანს, როგორ მიხავთ ჩხუბის მონაწილეები სამოქალაქო ტანსაცმელში ჩასმულ პირებს შემთხვევის ადგილიდან. ჩემ მონაწილეებს ისწავლა ვინმა ამ რაიონში თანამშრომლობდა და დაფიქსა ამ რაიონში ანუ ვერ გავერკვიე. რაღაც შეურაცხყოფა დაფიქსა და ჩავერთე როგორც ჩემი არაფერი მდგომარეობაში დაგო. როგორ? არაფერი მდგომარეობაში. მე? ია. აა, ეს შინაგან საქმეთა სამინისტროს ნასვამი თანამშრომლების ქმედებას პოლიტიკური შეფასებები მალევე მოჰყვა. ქართული ოცნების ლიდერებმა მომხდარზე სასწრაფო რეაგირება მოითხოვეს. ნაციონალური მოძრაობის წევრებმა კი პოლიციელებს შორის მომხდარი ინციდენტი შევარდნაძის ეპოქაში დაბრუნებად შეაფასეს. ნელ-ნელა ისევ ბრუნდებით აი ამ წუმპეში, შევარდნაძის დროინდელ წუმპეში, როცა დღისით მზისით თრალი პოლიციის თანამშრომლები, რაღაც სპორტულებში ჩაცმული პოლიციის თანამშრომლები ერთმანეთს ცემენ შუა ქუჩაში. ალბათ ამას ნახავს გენერალური ინსპექცია, შინაგან საქმეთა სამინისტროს ყავს ესეთ სტრუქტურა და ისინი შეისწავლიან ალბათ ამ ფაქტს. ჩხუბი დავედარება პოლიციელებს არეკადრებათ, ისევე როგორც პარლამენტის წევრებს და ისევე როგორც საზოგადოების რიგით წევრებს. მომხდარზე შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ რეაგირების აუცილებლობაზე საუბრობენ იურისტებიც. ლია მუხაშავრი ამბობს, რომ სამინისტროს თანამშრომლების ეს ქმედება უწყების იმიჯზე უარყოფითად დაისახება. სამუშაო საათებში, სამუშაო დღეს ისინი სრულიად არაფხიზელ მდგომარეობაში, სრულიად შეუფერებლად იქცეოდნენ. მსგავსი საქციელისთვის სხვა რეგიტი მოქალაქე მიიღებდა მინიმუმ პატიმრობის სასჯელს მაინც, თუ დიდი ხნით არა რამდენიმე თვით მაინც. ამიტომ, როდესაც სახელმწიფოს ასეთი მაღალი რანგის მოხელებზე ვსაუბრობთ, მათ მიმართ პასუხისმგებლობა შედარებით გაძლიერებულია. შინაგან საქმეთა სამინისტროს გენინსპექციამ კი მომხდარზე სამსახურებრივი მოკვლევა უკვე დაასრულა. დღის ბოლოს ცნობილი გახდა, რომ სამინისტროს დისკრედიტაციისკენ მიმართული უღირსი საქციელისა და მოსამსახურისთვის შეუფერებელი ქმედების გამო ჩხუბში მონაწილე 4 თანამშრომელი სამსახურიდან გათავისუფლდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურმა ინსპექციამ 2014 წლის 17 ივნის სამინისტროს თანამშრომლებს შორის სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირების შესახებ საპატრულო პოლიციიდან შემოსული შეტყობინების საფუძველზე ჩაატარა სამსახურებრივი შემოწმება. გენერალური ინსპექციის დასკვნით, თბილისის მთავარი სამმართველოს, ძველი თბილისის სამმართველოს თანამშრომლები ირაკლი დარახველიძე, რევაზ კაკალაშვილი, გივი გამეზარდაშვილი და კადრების განკარგულებაში მყოფი დავით კანდელაკი დათხოვნილი არიან სამსახურიდან. ინციდენტი მტკვრის მარჯვენა სანაპიროზე საქართველოს ბანკის მიმდებარე ტერიტორიაზე 17 ივნისს მოხდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაწყვეტილებას სამსახურიდან გაეთავისუფლებინა ჩხუბში მონაწილე პოლიციელები ძირითადად დადებითი შეფასებები მოჰყვა, თუმცა არის რეკომენდაციებიც. იურისტები ჭიკაიძის უწყებას ურჩევენ, რომ საკუთარი თანამშრომლების მხრიდან ჩადენილი მსგავსი შემთხვევების არსებობის შემთხვევაში უფრო მეტი სიმკაცრე გამოიჩინა. ნათია ცოიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მადლობა ნათიამ.